მოგესალმებით. ეს თოლიანი უსია. მე კი მისი წამყვანი ანა ბერია ვარ. ფოთის ვალერიან გონიას სახელობის პროფესიული სახელმწიფო თეატრის დასმა პატარებს სპექტაკლის სამი კოჭი წარუდგინა. ფერად, ხიარულ, მუსიკალურ თოჯინების სპექტაკლში მონაწილეობას პატარა მაყურებლებიც იღებდნენ. ამ ულამაზესი სპექტაკლის რეჟისორი ლევან გაბრიჭიძე გახლავთ. მოდით ერთად ვიხილოთ სიუჟეტი. ფოთლები გაჩვიდა. ჯამთელობა, ჯამთელობა. მადლობა. ასეთი მიკროფონი რომ ღერ გამეფუშტა უცბად და აღარ მღეროდა. ბავშვებთან რა თქმა უნდა რთული არაა მუშაობა, იმიტომ რომ ბავშვები არიან ყველაზე კარგი მაყურებლები თეატრში. ასე ვთვლიმე. ხალხური ზღაპარია დადგა ჩვენთან ლევან გაბრიჭიძემ. ეს გახლავთ თოჯინების თეატრის რეჟისორი, ქუთაისში მოღვაწეობს იგი და ჩვენთან მოწვევით მოვიდა და დადგა. ძალიან კარგად ვიმუშავეთ, ძალიან კმაყოფილები ვართ იმ რეჟისორის. საოცარი ცეცხლოვანი რეჟისორი ყავდა. ცეცხლოვანი რო იყვენ, 8 დღეში გამოუშვით. ეს სამი გოჭი 8 დღეში გამოუშვით. ამდენი დილა საღამოს რეპეტიცია ჰქონდა და ელვისებურად გამოუშვით და ძალიან კმაყოფილია მაყურებელი. ჩვენც კმაყოფილები ვართ. ჩვენ გვიხარია როცა მაყურებელი იქიდან გვეპასუხება, თავისთავად კავშირი მყარდება მსახიობსა და მაყურებელს შორის, ხო და მეტი რა გვინდა ჩვენ? უნდა გაიზარდონ ახალგაზრდები, ბავშვები თეატრის სიყვარულით. იმიტომ იდგმება ეს სპექტაკლები, რომ მოვიზიდოთ მაყურებელი და ხელოვნება პატარებს შევაყაროთ ხელოვნება. აი ხელოვნებაზე გაზრდილი ბავშვები ცუც არასოდეს არ ჩაიდენენ, არაფერს ცუც არ გააკეთებენ, შეიყვარებენ ხელოვნებას და გაყვებიან ან ხელოვნებას ან მერე სხვა რამეს და გააკეთებენ ქვეყნისთვის გასარგებლო საქმეს. ძალიან კარგი იყო დღევანდელი დღე. ჩართულები იყვნენ. რასაც ვაკეთებდით ემოციების ყველაფერი ქონდათ და კარგი იყო, ძალიან კარგი იყო. ამით ჩვენი გადაცემა დასრულდა. მომავალ შეხვედრამდე.